საომებით ეხლა მოკლედ ჩანთა ავიკიდე, მივდი ვარ გაზი უნდა დავტენო. ბევრს ვერ ვასხავ ხოლმე, ესე 5 ლარისას დავტენი. გაძვირებულა გაზით, სადღაც 2 ლიტრა გამოვა, რომელიც ყოფნის ხოლმე 10 დღე. ესეც ხეირი. მოვაჩინე, რომ ჩვენ ქუჩაზე გაუხსნიათ ფეხსაცმელების შეკეთება და ერთი რაღაცა მინდა მე სახში რომ მივა გაჩვენოთ. მოკლედ გასაკეთებელია რაღაცა და მოკ სამრეცხაოა. აი კანარის იქით გაზის დატენვა. ანუ მანქანებით ტენიან, აი აქ ესეთი სიმბოლოა. გაზის სერვისის ეხლა ვიყიდი კარტოფილს და პომიდორში. ვიყიდე პომიდორი, ადილისაც და ჩავლადრები, სალათი. და კარტოფილი 1 ლარად კილოგრამი 2 კილოგრამი. აი ესე ძიძაც სახში. ზეთიც არ მაქვს, ახლა ჩვენ მაღაზიაში ვიყიდი პატარა ზეთს. და вот это играется, საწამოციაში. აქ ძალიან აქტიური მოძრაობა. და ტრანსპორტიც გადის. აი და ხელი მომიწევს ნგონი ვოდინი. არა, აი ეს გადავა. ხოლო დღე რაღაცა ხალახალი ემატება ხოლმე. ეს ხოთა შორის ნახარებს თავის თავად, იმიტომ რომ ესე იგი რაღაცა წინ მიდის. რაც ყოფილა. მაგრამ სახში ვაკეთებ რა ის პარადის ყავა კი კარგია, ესპრესო განსაკუთრებით. ძირითადად მომება. აქ ინდოელებიც არიან. მოკლედ აქტიურ ზონაში ვცხოვრობ, თუმცა იძახიან, რომ აზრობებიო და ეს დეზერტირებით მაგარი მგონ გადადისო. მოგიყვებით რაღაცე. რაღადარ ახლა როგორ ხდება? მეზობელმა მითხრა. მოვიდი. მოკლედ, არ ვიცი რამდენად ჩანს. ტუჩებზეც მაქვს ეს წყალი არ გიგონო. აი ესე წურწურით მომწი. ისე ცხელა, ისეთი ჩახუთულობა. თან შუაგულ ქალაქში რო ცხოვრობ, არის ისა ძალიან დიდი გამონაბოლქვი. ავტომობილები ხო იცით, მაინც სიმხურვალეს გამოსცემენ და მოკლედ ამფელი. აი ახლა მოვიდა მოცა კაცახე თორემ. აი ახლა ახლა წყალია. ახლა წყალია. მოკლედ ძალიან გამიხარდა. ფიქრობდი რა მეთქი საწავიღო ეს ბათინკები ვიჩუქე. ვანდამ ჩემადამ იყიდა ახლები, თემუდან გამოიწერა 17 ლარად, მეგობრებო. 17 ლარად აქ რა ვიცი რას იყიდი რა ტანსაცმელზე ზედმეტია ლაპარაკი. და ფეხსაცმელზე მითუმეტეს 17 ლარად, ანუ ფასნაკლებაში იყო. აი ესა
საათაშოვის საკმაოდ ისეთი კარგი ის არის მე თუ მოახერხე და მოხვდი ახლა ანდასთან აუცილებლად ჩავიწერ გაჩვენეთ იმ ბატინკებს რა და ესე იგი ას რაღაც აღირებულა თავის დროზე და ნუ მეტყობა რა ვიცი სეზონი რო არ არის ან შეიძლება ახლა სხვა მოდელებია უფრო მოდაში თუ მოკლედ არ ვიცი ამ სტილშია ახლა რაც ვიჩუქე ნუ მეთქი ის მეთქი რაც ქონდა მეთქი ჭირდება თქო და არაო გაფუჭებულიაო და ისა მეთქი მაშინ მაჩუქე თქო და ხო კარგიო და წამოვიდა რა მოკლედ იმ დღეს რა ცოტა მტრიანია მოკლედ აი ესეთი ბატინკებია ზმეიკაზე ზმეიკა აქვს აი ესეთი ძირები აქვს შეცდნებათ აი ეს ფორმა ესეთი ამაში ვანდამ აი კარგად გადაიხადა აი ესეთია ზუსტად ისინიც რა ანუ ოღონდ იმას რეზინები აქვს რა ორივე მხარეს ჩასმული პირდაპირ დგან ფეხს და საკმაოდ ცეთი კაია ნუ ამას ზმეიკა აქვს რა ხო და ამას აქვს ესეთი პრობლემა ახლა აგერთ მხარეს არა აქვს ესე მაგრამ შესაძლებელია ესეც გავაკეთებინო ყოველ შემთხვევაში რომ ამასაც არ აძლევს. აი მეგობრებო, აი ესე ამძრალი აი ამ ნაწილში. უბრალოდ ჩასაწეპებელია, შემოკერვით არ ამგონია, იმიტომ რომ დერმატინი საერთოდ შემოკერვით უჭდება ხოლმე. Ну, მოკლედ ხელსანა თვითონ ის გააკეთებ, იმედია კარგად გამიკეთებს, ფასიც მეინტერესებს რაღაც არ ვიცი. მართლა ვიცი. როგორ ვართ, როგორ ცხოვრობთ? როგორია მარტო ხელა დედის ცხოვრება? მე მგონი ჩემი არქისთვის უნდა დამეწერა არა მადის ლაიფ ვლოგ, არამედ მარტო ხელა დედის ვლოგი. ძალიან რთულია მარტო ხელა დედისთვის ამ სასტიკ სამყაროში ცხოვრება. არის ძალიან ბევრი ადამიანი, რომელსაც ძულს მარტო ხელა დედები. მართლა არსებობენ ესეთები. თვლიან რა, როგორც აი ჭირიანები, აი ისე უყურებენ რა მოკლედ. არც გავამტყუნებ. იცით რა კუთხით, იმიტომ რომ არის ძალიან ბევრი მარტო ხელა დედა, რომლებიც არაკეთებს ინდისიერები არიან და ასე ვთქვათ აი ესე პირდაპირ ვიტყვი სხვის ოჯახში უხეშად ერევიან, მოკლედ რუსული სიტყვა ესეთი ხიშნიცა რა, ანუ აცებლებივით არიან და ნუ მოკლედ რა, აცებლობენ. Ну, სტატისტიკურად, ანუ უმრავლესობაში არიან ესეთები და შესაბამისად, აქედან გამომდინარე, უმრავლესობა თავისთავად მსჯელობს მარტოხელა დედებზე ისე, როგორც მსჯელობს და არც ვამტყუნებ, იმიტომ რომ ესეა რა, მოკლედ ერთეულებია, ერთეულები ვარ შესაძლებლები, მართლა ვინც წერს რა თუ ცდილობთ ცხოვრებას და პატიოსნად და მოკლედ ვინც ახლები ხართ და არიცით და ასე და ასე შემდეგ შეიძლება დაფენილი ცხოვრება არ მქონდა და რაღაცა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ შემოდგომას აი ესე იგი სექტემბრის ბოლოს შესრულდება 14 წელი. რაც ვარ მარტო, მარტო. აი, რა ვიცი, ვის როგორ გესმით. ანუ მარტო იმას ნიშნავს, რომ არც მეგობარი მყავს. არამსო ბოიფრენდი, საყვარელი, ნუ მოკლედ რა, არავინ არ მყავს რა. 14 წელი სრულდება, მეგობრებო. ეს არ არის ცოტა დრო, მე მგონი მონაზონებიც კი არ არიან ხოლმე. Ну, ეხლა არ მინდა შეურაცხყოფა ვინმეს მივაყენო, მაგრამ მონაზონებიც არ არიან ხოლმე. უფრო უცხოეთში ალბათ. ისეთი საკუთარი თავის და ღმერთის ერთგული, როგორც ამ შემთხვევაში, ну, თავი შევიქებ, იმიტომ რომ ესეა. ანუ ამ ცოდვისგან, ასე ვთქვათ, თავისუფალი ვარ რა. და ვფიქრობ, რომ ეს ყველაზე რა ვიცი, თავარი ცოდვათ მიმაჩნია, რატომ არ ვიცი. Ну, აი ესე მიმაჩნია, რომ ეს არის ყველაზე ისეთი ცოდვა რა. ხო და არ ვიცი ხა, ვინ როგორ უყურებს ამ საკითხს, ბევრი მაგალითად თulis, რომ
ну ვიცი, ეხლა ქალების ისეთი კატეგორია, რომლებიც თვლიან, რომ აი თუ კაცი არ ყავს, არ ვარგი ხარ. Ну, ხვდებით, ანუ ესეთი დამოკიდებულებაც არის. ძალიან ბევრი ზუსტად იმ მიზნითაც თხოვდება და ისეც მიყვება, რომ აი დაერქვას გათხოვილის სახელი რა. Магалитат იყო ერთი ჩემ ერთი ნაცნობი, რომელმაც ესეთი რაღაცა თქვა, რომ აი თავარი ხო გათხოვდიო და ანუ ვინ არისო, არა აქვს მნიშვნელობაო რა და ანუ როგორიაო რა, თავარი ხო კაციაო რა. ასე რომ არის ესეთი კატეგორიაც, რომლებიც ესე უყურებენ რა, ესე თვლიან, რომ თუ ქმარი არ ყავს, უარგისი ხარ რა. ის კი არა, რომ თქვა სხვა აზრი გაუჩნდეთ, იმიტომ რომ ეს სოციუმში ესეთი დაშტამპული ის არის შეხედულებები და აი ხა მე პირადად გეტყვით, რატომ ვარ მარტო. ჯერ ერთი, რომ ну, მოკლედ, ჩემი მიზანი არასოდეს არ ყოფილა. მიზანი რა, ეხლა ოჯახი ვის არ უნდა, კარგი ესეთი შეგნებული და ну, მეუღლე და გვერდში რო გიდგას ფიზიკურ, ანუ ფინანსურად თუ არა, სულიერად მაინც რო გიდგას გვერდში. ხო და როგორ არ მინდოდა თავისთავად, ეხლა ნორმალურ ადამიანს უნდა უნდოდეს ნორმალური ოჯახი. მაგრამ სამწუხაროდ მე ისეთი ხასიათი მაქვს, აი როგორ თქვა, არ მიყვარს ტყუილები, ძალიან არ მიყვარს. შემატყობდით მე, რომ ყოფილიყავი უფრო მეტად ეშმაკური, უფრო ესეთი ქვეშქვეშა ადამიანი და ორპირი და თქვენთან ტკბილად ვიყო და ესე რაღაცა, მაშინ დამერწმუნდეთ, ძალიან ბევრს მივაღწევდი ცხოვრებაში, აი მართლა. იმიტომ რომ ეხლა თუ ვინმე რამეს აღწევს, აღწევს ზუსტად აი ამ კუთხით, ანუ ეშმაკობით და მაიმუნობით რა. ხო და ბავშვი, რა ვიცი, ბავშვობიდან არ მქონია ეს და ეხლა მით უმეტეს ძალით ვერ გავხდები. თუმცა მქონია ფიქრი, მეთქი იქნებ მეც ვისწავლო რაღაცა ცოტა ესეთი ეშმაკური რაღაცა და რამდენმა მითხრა მეგობრებმა, რომ არა, მადლენაო, შენო როგორი ცხარო, ანუ როგორი ალალი ცხარო, ისეთი დარჩები ბოლომდეო, ესო ამის, ანუ სწავლა არ ხდებაო რა. ეს შინაგანად უნდა მოყვებოდეს ადამიანსო რა, ეს გაიძვერა ხასიათი რა, მოკლედ. ხა და მოკლედ, აი ხო რა, პრინციპში იმასაც უნდა ეშმაკობა, რომ მე ხა ვიცი ძალიან ბევრი, მაგალითად ვინც ოჯახი შექმნა, ერთი მახსენდება მაგალითად, რომელმაც აი ვიცი მომიყვა თავისი ასე ვთქვათ ცხოვრება რა, იყო როგორი იყო, რჩევებსაც მეკითხებოდა და ნუ მე ხა საერთოდ ეგეთი ტიპი ვარ, ახლა საიდუმლოს ვუნახავ ადამიანს, არ არსებობს, აი რა უნდა მოხდეს, რომ მე გავთქვა ადამიანის საიდუმლო, ძალიან ერთგული ვარ. ამაზე ადრე ძველ ვიდეოში ვთქვი, რომ ერთ-ერთი მეგობარი გოგო ყავდა ბავშვობაში, რომელმაც მითხრა, ამიხსნა ძალიან ჭკვიანი გოგოა, სხვათა შორის ჩემზე 1 წელი უფროსია, ანუ საიდუმლოს, ანუ ღირებულება და საერთოდ ეს მეგობრობა, ანუ რამ ხელა ის არის რა, ხელა ფასი აქვს და პატარაობაში მახსოვს, რომ მიხსნიდა და ესე დავჯექით, ვისაუბრეთ ამაზე და რამ ხელა ნიჭია, რომ ადამიანს, როცა გთხოვს ადამიანს საიდუმლოს შემინახე, რომ უნახავ ამ საიდუმლოს და ანუ არაფრის ფასად სურო შენ გადაგიარონ, გადმოგიარონ და რაღაცა, ხო? და თავდასაცავიც რო იყოს ის საიდუმლოს შენთვის რა, რო არ გამოიყენებ და შეუნახავ საიდუმლოს, ამაზე ფიქრობ, ღირებული არაფერი არ არის და ნუ აქედან გამომდინარე მე რა თქმა უნდა ხა როგორ ვიკადრებდი მაგას, ხა ვიცი რომ ბევრი აკეთებს ეგეთ რაღაცას და იტყოდა კიდევაც. აი იმის თქმა მინდა, რომ ამ გოგოს ახლა ისეთი ცხოვრება ქონდა და ესეთი ვიცი ძალიან ბევრი შემთხვევები, რომლებიც ახლა ნუ ცხოვრობენ, ახლა შეყვარებულები წავთ, ურთიერთობაც აქვთ, ანუ ძალიან ინტიმური ყველაფერი რაღაცა, მაგრამ მე ოჯახს ქნიან როგორც ქალიშვილები, როგორც ქალწულები და მეუღლეებს ძალიან ძალიან ღრმად სწამთ, რომ ისინი ნუ
ნუ ახლა არ ვამტკუნებ ასეთ ქალებს, რატო არ ვამტკუნებ, იმიტომ რომ ისეთ დროში ვცხოვრობდით, ახლა უკვე აღარ არის ეგ, რა თქმა უნდა. ახლა უფრო, რა ვიცი, შეიცვალა, ბევრი რაღაცა შეიცვალა. ისეთ დროში ვცხოვრობდი მე, ანუ ჩემი ახალგაზრდობა ისეთ დროს გადიოდა, როცა ანუ ქალწულობას, ქალიშვილობას პრიორიტეტში იყო რა, მოკლედ, და იცით, გეცოდინებათ, ტელევიზიაშიც იყო, ანუ გადაცემებიც იყო იმაზე, რომ არსებობდა ესეთი პლასტიკური ოპერაციებიც, რომლითაც ასე ვთქვათ, ღირსების აღდგენა მაგითი არ ხდება. მოკლედ, ეს იმისთვის იყო, რომ უბრალოდ კაც დაეჯერებიდა, რომ ანუ ის მისთვის იყო პირველი. ხო, და ნუ ასე, ასე ვთქვათ, ბლევში შექმნილი ასობით ოჯახია, ათასობით შეიძლება უფრო მეტიც, ნუ იმდენი სიხარული მე და ჩემ შვილებს, რამდენიც ესეა შექმნილი ოჯახები. მოკლედ, მე იმის თმა არ მინდა, რომ ვინმეს ვამტყუნებ, ეხლა არ ვამტყუნებ, იმიტომ რომ სხვანაირად ვერ მოახერხებდნენ, ვერ შექმნიდნენ ოჯახს. ხო, ბევრი ვიცი, რომ მაგალითად საზოგადოებრივ წასულა ზუსტად იმისთვის, რომ მე მახსოვს ერთი ამხანაგი იყო, რომელმაც თქვა, ანუ ცოლი მოყავდა რა, და არ იყო რა ქალწული კი არა, ცოტა ისეთი ნასეირნებიც იყო, და მოკლედ ძალიან შეუყვარდა და უნდოდა რა ცოლად მოეყვანა, და აქო ამ ქვეყანაშიო, ნუ ვერ ვიცხოვრებთო, იმიტომ რომ ანუ მაინც ხო იცით, ახლა კაცის თავმოყვარეობა როგორ არის რა, აგებული ვიღაცა მაინც რაღაცას იტყოდა, ხო? Ну, ბევრი შეიძლება არც ამბობდეს, ახლა ბევრი შეგნებულიც არის, მაგრამ ნუ მაინც თავი რო არიდოს რა ესეთ რაღაცას, მოკლედ საზოგადოებრივ წავიდნენ რა საცხოვრებლად. იყო ესეთი შემთხვევა, ეს გეუბნებით, სადღაც მე ალბათ ვიქნებოდი ერთი, რა ვიცი, 17-18 წლის თუ რაღაც ესე. ხო, და ეს, ნუ იმ დროში ეს იყო ჩორვი. ეხლა აღარ არის ეს, ეხლა არ ვიცი რა, ეხლა პირიქით უფრო მეტი დაფასება პატივისცემა აქვს, მე მგონი, ისეთ ქალებს, რომლებიც აღვერახსნილი ცხოვრებით ცხოვრობენ და უფლებებზე საუბრობენ, არ ვამართლებ აი ამ იმას, რომ აი როგორც მინდა რა ვნდება, ქალი მაინც ქალია, ქალი მაინც უნდა იყოს თავდაჭერილი სუფთა, რატომღაც ესე მგონია, რომ აი თავმოყვარეობის მომენტია რა, თუ თავმოყვარება არა ქალს, ხო? არ ვიცი, აი როგორ შეიძლება ესეთი შეუყვარდეს ვინმეს, ხო? ანუ ძალიან ის არის, ხო, კიდე არის ესეთი სა, აი მიღებული ესეთი, რომ აი განათხოვარია და ისა და ესა. მე ძალიან ბევრი ვიცი, ხუთშვილიანები რო თხოვდებიან, პატიოსანი, წესიერი ადამიანები არიან, ჩვეულებრივად ქმნიან ოჯახს და ანუ არ გაუმართლა ეხლა და რა ქნას, ეხლა თუ შეხვდა ის ადამიანი, ვინც მასთან ერთად იცხოვრებს და ღებულობს მის წარსულს, ხო, რატომაც არა, ვერ გავიგე ამაში რა არის ცუდი. თქვენ ვთქვათ, ხალხზე მაქვს საუბარი, ანუ ხალხი ხო არიღებს იმ ადამიანს თავის ოჯახში, ხო? ის ადამიანი იღებს, ესე იგი მას მოსწონს და უნდა, ხო? და ასე რომ ყველამ თავის ცხოვრებით უნდა იცხოვროს თავისთავად. ხო, და მე ახლა ესე ზოგადად ესეთი სურათი დავხატე, გითხარით რა და როგორ იყო ადრე, როგორ არის ახლა. მოკლედ, ესეთი ამბებია. ახლა ყავა გახსენი, ახლა მოვიტანე. მოკლედ, ახლა ამაზე გადავედი. მართალია ცოტა ახლა მე ჩემ პორციას ახლა ესე ვანაწილებ ხოლმე. თავარი აგო გაზი მაქვს. სამ კოვს, ანუ აი ესეთ კოვს ყრი ხოლმე. აი ესეთი პატარა კოვზია სამ ცალს. ონდეს ძალიან მოკიდებულს არა, ნუ მოკლედ ცოტას რა, ონ უნდა ყავა იგრძნობოდეს რა, მოკლედ. ეხლა გავავლებ ამას. მომენად რა წამოდუგებული ყავა. თუმცა ისე ძგემრიელია, მაგრამ რაღაცა ისე არ მაკმაყოფილებს რა, აი თითქოს შეგძება, მაგრამ კიდე მინდა ყავა, კიდე მწყური. მოკლედ, ჭიქად რომ ვიტანე ხა. ჩაბნელებულია, ახლა შუქსა ვანთებ უკვე, გარეთაც დაბნეობა და
ეხა ეს ადილის პამიდორი რატო ვიყიდე? რამდენი ხანია? აი, რა ვიცი, ვოცნებობთ მართლა ხო? ვოცნებობ, რომ მეთქი გავიკეთოთ, ეს რა ქვია, ჩიჟიბიში რა, ძალიან გვიყვარს, მაგრამ იმდენად, ანუ რესურსი მეტი მიდის რა, ანუ ხა ბევრი პამიდორი უნდა კვერცხი არა უშავს, ერთი ორს გავუკეთებ, ხო? და რაღაცნაირად თან ისე ცოტავდება რა და მე ამ ბოლო ხანებში ვაკეთებ ისეთ სადილებს, რომ იყოს ბევრი. ბევრი პური, ბევრი კარტოფილი მოკლედ რა. ესეთ ამბავში ვარ. მე და სოსო ვარ ძალიან ძალიან გაკრახმალებულები. ხო, ისა ვანდამ გამოგვატანა, რომ ვიყავით ახლა ხანს რა გასულები ლობიო. მაგრამ არ ვიცი, ეტყობა ორგანიზმა ვეღარ მიიღო ეს ლობიო თუ რა ჯანდაბა, მე დაკამე ხო დაანისამაც რა. მაწყინა სიტყვით რა, ვადასვის არ მითქვია. არი ფიქროს მაინც, რომ ჩემ ბრალი ხო არ არისო. და თუ ვიდეოს უყურებს, შენი ბრალი არ არის. ხო. ესეც ასე. გადა ჩემი ჩამოვიდა. ნინოსთან იყო რაჭაში დასასვენებლად. აი, ეს უფთახარაზე ვიტყოდი უარს დასვენებაზე. ით უმეტეს ორნაბიჯის გადამკიდე წინა ზაფხულს სამსახურის გამო ვერ დავისვენე. შემეცლო, ანუ შვებულება რა ამეღო, მაგრამ ანუ ერთი კვირა დამეტყობოდა ხელფასზე, ანუ ეს იქნებოდა უხელფასო. როცა გეკუთნის, მაშინ გინაზღაურდება და როცა ისე ცოტა ეშმაკობაც, რომ მეხარა ახლა, აი ზუსტად მაგას ვამბობ, რომ ეშმაკობა რო არა მაქვს. ბიულეტინი რო ამეხო. ხო, სპათაშორის ადრე ეგ ეს ბიულეტინზე მე მითხრა ერთმა ადამიანმა, ანუ ჭკუა დამარიგა რა. არა, მე არ მომამბიჭდებოდა ეგეთი რაღაცა, რომ დამესვენა ბიულეტინი რა, ისე რომ ხელფასი არ დამეკარგა. და მითხრა, რომ ისო, კაცო, ბიულეტინზე ანუ ნაზღაურდებათ, როგორ ვიტყვი, ანაზღაურდებაო ხელფასიო და ანუ ბიულეტინს რატო არ იღებო? ხო, და დავფიქრდი მართლა და მე მივედი ჩვენთან პოლიკლინიკაში. ჩვენი ექიმი, ანუ ბავშვობიდან რომ იცნობს, ისიც კი მიხვდა, სახეზე შემატყო რა, გადაძალეცილი ახლა სახე მქონდა გადაღლილი და ისა 10 დღეზე მეტი, თითქმის 2 კვირა ბიულეტინი გამიკეთა, დაისვენეო, პირდაპირ ესე მითხრა, დაისვენეო. ის კი არა, რომ აი რაღაცა პრობლემა გაქვს და რაღაცა, დაისვენეო. დიდება უფალს, აი მართლა დიდება უფალს, რომ ჯანმრთელობა მაქვს ისეთი, რომ იმუნიტეტი მიუხედავად იმისა, რომ ყובה არ მიوارგა და რაღაცა, მაგრამ რაღაცა ალბათ რწმენის ამბავი, არ ვიცი. მოკლედ, რომ აი რა ვიცი, თუ ჯვარწერია, გაციებით არ ვცივდებით, აი სხვა დანარჩენზე ხო ზედმეტის, აი დიდება უფალს, მადლობა, მადლობა. მადლობა რომ ესეა და თორე მე არ ვიცი რა, ეხლა მარტო ხელა დედა, აი ზუსტად მაგაზე მაქვს საუბარი, რომ მარტო ხელა დედას, რომელსაც არამც თუ მეგობარი არ ყავს, ბოიფრენდია თუ საყვარელი ექვია თუ რაც ქვია რა, ქმარი მით უმეტეს, აი ისეთი ადამიანიცა არ არის, რომ ვიღაცამ თქვათ, როგორ გითხრათ, რაღაც სახელი გამოგიწოდოს რა. ერთადერთი არის დედა, რომელიც ყოველდღიურად, ну, არ შეუძლია მეტი, ახლა ფიზიკურად არ შეუძლია, პენსიონერი ქალია. და ხან 5 ლარს, ხან 7 ლარს, ხან 8 ლარს, ხან 10 ლარს ესე ჩაგვირიცხავს ხოლმე და აი ესე გაგვაქვს მე და სოსოს თავი რა. სანამ რაღაცა გამოჩნდება ახლა სამსახური, თორე ესე მეხმა დამიტაროს, მე უმუშევრად ვიყო და არაფერი ვაკეთო. ცხოვრებაში არ მქონია ისო ვიღაცის კმაყოფაზე მეცხოვრა. ხო და საერთოდ არც მიყვარს, იცით, აი ესეთი რაღაცა. ასე მგონია, რომ რაღაცა აი
როგორ გითხრათ, აი ძალიან დისკომფორტი მიგნეს რა. აა, წამოდოდი ახლა. აი მე რა кай ახასი. ერთი სამი დღე არაც არ მოქვს მეგობრებო გაზი. Ну, არ მქონდა ახლა საშუალება რომ დამეტეო. ხუთი ლარის არ მქონდა გაზისთვის რომ გავსულიყავი აქვე ორნაბიჯზე და გამეტენა. ის თუ ხუთი ლარი მქონდა, მქონდა იმისთვის რომ ელემენტარული პური მეყიდა. Да, ай элементарული, რო სული არა მოგძურეს მე და სოსოს რა. ეხლა სკოლას ახლოვდება. აა, მოკლედ სკოლისთვის ვერაფერს ვერ ვუყიდი ბავშვ ახალს. არ გამოვა არანაირად, დავჯერდებით იმას, რაც გვაქვს. და კაია რომ კაი ჩანთა უყიდე შარშან და გამოადგება წელსაც ძალიან კარგად, ასე რომ არც ახალი ფეხსაცმელი უნდა, არც ახალი შარვალი, არც ახალი მაისური, არც თეთრეული, არც ну, მოკლედ არაფერი. რაც აქვს იმითი როგორმე გავიტანთ თავს. ორი ხელი კი აქვს, მაგრამ ну, ეს გავრეცხავ ხოლმე მეორეს ჩავაცმე. მოკლედ ეს არ არის ისეთი ისა და ხო, მთავარი კიდე კრედიტი მე გუშინ YouTube-ის ხელფასი ჩაირიცხა. რახან ზუსტად იმ რიცხვში, ანუ როცა ხელფას მქონდა დამთხეული, გადატანილი ხო მქონდა თარიღი რა, რომ ხელფასის დღეს გადამეხადა ხოლმე. რახან არ მქონდა არანაირი თანხა, 260 ლარი უნდა და მოკლედ დაურეკე ჩემს კრედიტის იმას ოფიცერს თუ რაც ქვია და მოკლედ ვუთხარი რომ ესე გადაცილებაზე მეთქი, ანუ 22 რიცხვისთვის რამდენი იქნება გადასახდელი თქო და 260 ლარის ნაცვლად გამოვიდა 330. სამწუხაროდ სამი თვის YouTube-ის ხელფასში შეადგინა 87 ევრო. გადახურდავდა, ანუ პირდაპირ ანგარიშზე რო ჯდება 250-ზე ცოტა რაცა სკაპიეგამი რო იყვიან მეტი იყო და ვანდა დამეხმარა და დამიმატა, იმიტომ რომ ძალიან ის ფერი აღარ, მე და უკვე ნერვიულობდი. ახლა როცა იპოთეკით არის, უფრო მაგიტო ნერვიულობ ხო, რომ მაინც ახლა ბინაა ჩადებული და მოკლედ ყოველთვე უკვე 4 წელია მეგობრებო ვიხდი როგორც ქირას, რა საკუთარ ბინაში როგორც ქირას ისე ვიხდი ყოველთვე 260 ლარს როგორც აი როგორც ქირას საკუთარ ბინა რო ასე ვთქვათ შევინარჩუნოთ. აა, ხო და მაგაზე ახლა ვიდეო რაში დამჭირდა ფული და რაღაცა ადრესს თქვი და თუ დაგაინტერესებათ მე ცალკე ვილაპარაკებ ამაზე. მოკლედ აა, 330 ჩავრიცხე. ხო და კიდევ დამრჩა 2028 წლამდე უნდა ვიხადო. ანუ კიდევ 4 წელი, მეგობრებო. აი ესეთი არადა დიდი თანხა არა მაქვს აღებული, უბრალოდ დიდი პროცენტია, იმიტომ რომ არის მიკროსაფინანსო, ძალიან დიდი პროცენტია. აი ხო არის რომ მაგალითად რაღაცა პროცენტი და რაღაცა მოგება ხო რაღაც უნდა ნახონ, როცა სესხს გაძლევენ ხო? აი არ ვიცი რა, ძალიან აღემატება იმას რა, როგორ ვთქვათ, ერთ ჯერ მეტი და კიდე რაღაცა. ანუ მოკლედ საკმაოდ ისეთი ის არის. ნუ სხვანაირად არ გამოდიოდა ახლა მე სესხს რო არ მაძლევდნენ, აი ესე გაკეთდა რა, რაც გაკეთდა იმასაც მადლიერი ვარ. და აი თუ მუშაობას ისე იმ სფეროში რადაც ვიყავი დავიწყებ ხოლმე იმის გამო რომ აი ეს კირთი რომ აქვს უნდა ვატარო რა მოკლედ. ხო, მაგაში მე ვერავინ ვერ შემეშველება, ვერავინ ვერ დამეხმარება. ზოგს ალბათ გონია ვინც YouTube-ზეა და რაღაცა მილიონებს შოულობს, აგერ გეუბნებით სამი თვის ხელფასი გამოვიდა 88 ეწერა, მე იქ რაღაცა პროცენტები აკლდება. ნუ ახლა მე თვა მეხსიერებაში მიდგას ის რაც ეწერა რა, იქა ცენტზე რო შედიხარ 88 და რაღაცა ცენტები და მე ჩარიცხვის დროს რაღაცა პროცენტი აკლდება. მოკლედ რა, გამოვიდა ესე. აა, ხო და ნუ ჩემ ბრალიც არის რა თქმა უნდა, ახლა იქ დაღლილიც ვიყავი, ვერ ვიწერდი ვიდეოებს,
ეხლა ვითომ დავისვენე, მაგრამ ეხლა ეტყობა იმდენად გადავიღალე, რომ ეს დასვენებას მოვანდო მე რაღაცა ისეთ დრო, რომ YouTube-ისგანაც კი დავისვენე და ხო, ეხლა ისე მოქმედდები, ამუშავდები. იმიტომ რომ ფსიქოლოგიურად, ფიზიკურად, როცა დაიღლები, გჭირდება რაღაცა, რაღაც ცოტა ის დრო, რომ მოხვიდე გონზე, საერთოდ რისთვის აკეთებ, რას აკეთებ, არა როგორ, არ ვიცი რისთვის ვაკეთებ, ეხლა ვშრომობ სოსოსთვის, ჩემთვის, ხო, თავისთავად, მაგრამ აი იმდენად ჩაფლული ხარ იმ, რა, სხვა აზრები არ მოგდის რა, დაპროგრამებული ხარ სუ გონებაში, რომ მაღაზიის სიტუაციები გითხას იქ, აი ზედმეც ვერ გაიფიქრებ, იგივე იყო იმ სხვა სამსახურზეც, ანუ როცა დაკავებულია შენი ტვინი სხვა რაღაცებზე აღარ ფიქრობ რა, ეხლა თავისუფალ ადამიანს და მეტი დრო რო აქვს თავისთავად, რა თქმა უნდა, უფრო მეტი აზრი უჩდება. ხო, გეუბნებით, მე რო იდეების გენერატორი ვარ, ის იდეებიც კი აღარ მოდიოდა, იმიტომ რომ საიდან მომიდოდა, ჩემი ტვინი ერთით იყო დაკავებული. ხო და ესე, მოკლედ ესეთი ამბები გვაქვს და ახლა ფიქრობ, არის თქვი კიდევაც ამ ვიდეოში, შევხედავ რა და ესეთი რაღაცა მოვიფიქრე, რომ ახლა ბავშვი ღამე მარტო ხო არ დავტოვებს სახლში ხო, რომ ის ერთი დღე გავიყვანო ხოლმე ჩემებთან და იქ დარჩეს ხოლმე რა, კი იქნება საწვალებელი თავისთავად, რა წაიყვანე, მოიყვანე, ახლა რაღაცა წადიმოდი, მაგრამ ეს ჯობია სულ არარაობას ხო. ხო და ის რაც შეეხება ხო მაღაზიას, სადაც ვაბარებ ხო, როგორც ჩანს ამ მაღაზიას, ну რაღაცა ძალიან უკან წავიდა თვითონ მაღაზიას საქმე, იმიტომ რომ არ არის დიდი არჩევანი, როგორც ჩანს ბევრი აღარ აბარებს იქ არაფერს, აი როიტყვან გაფხეკილია რა ეს მაღაზია, თან რომ მივედი, ახლა აი წინა ვიდეოში რო თქვი, ახლა გეტყვით, რომ მივედი ხო, არის ვიტრინა რა ესეთი, სადაც აი ესეთი ხელნაკეთია იქ ყველაფერი, მაგრამ ძირითადად, მაგრამ ან თუ დიდი არ არის ნამუშევარი და რაღაცა ისეთი, ან ქუდები, ვთქვათ თოჯინები, ან რაღაცა ისეთი რა, სხვადასხვა სახის ის, რომელიც ჩამოკიდება შეიძლება და არის პატარები, აი როგორც გულსაბნევი და რაღაც აყურები, ან სამკაულები და რაღაც ესეთი, არის ვიტრინაში, რომელიც იკეტება. ხო და რომ მივედი ამ ვიტრინას, ან ვუყურებ ბათვალი, ვერ ვიპოვე ჩემი ნამუშევრები, მეგობრებო, ხო წარმოგიდგენიათ, ვუყურებ სად არის თქო რა და მერე ძლივს სადღაცას ქვემოთ ჩავიხედე, სადღაც შეკუჭული რაღაცა, აი ისე რომ აი რო ვერ დაინახავ, გაუბრაზდი თავისთავად, ახლა მართალი არ მითქვია არაფერი, არ გამიხატია ეს გაბრაზება, თავისთავად ახლა არ გესიამოვნება ადამიანს, ახლა ის თან ისეთი ეწყო ზემოთ, რაც არის აი ეგრეთ წოდებული ფაბრიჩნი რა, და ხელნაკეთი იყო სადღაცას მაპატიეთ და უკანალში სადღაცას შეტენილი რა. ხო და თავისთავად ვინ, ახლა მე ვერ დავინახე ჩემი ნამუშევრები, რომელსაც ვცნობ ხო, და სხვა ვინ შეამჩნევდა იქ და ვინ დაინახავდა, ისე შეკუჭული იყო. ხო თავისთავად ახლა არ მესიამონა ეს მომენტი და გადავწყვიტე, ახლა იმ წამსვე არაფერი არ მოქმედია, იმდენად შოკი მივიღე რა, იმიტომ რომ მაღაზიაში ესეთი რაღაცა არ ყოფილა, ნუ ყოველთვის ეს გამოსაჩენ ადგილზე იდო ხოლმე ჩემი ნამუშევრები და გაიყიდა კიდევაც ძალიან სწრაფად, სამი კვირაც კი არ დაჭირდა, ადრე ორნაბიჩი რომ მუშაობდი, მე ჩავაბარე ეს გულსაბნელები და ეგრევე გაიყიდა. ხო და თავისთავად ვინ იყიდი და ვინ იკითხავდა, არც ჩანს. ხო და ესეთი გადაწყვეტილება მივიღე, რომ უნდა წამოვიღო იქიდან, მართალია თვითონ მე პატრონისადმი ძალიან დიდი პატივისცემა მაქვს, ორი მაღაზია აქვს მოკლედ, სადაც თვითონ უფრო მეტ დროს ატარებს ხოლმე, იქ მინდა კიდე თოჯინები მიუტანო, რა თქმა უნდა, ეხლა პირდაპირ არ გადაიხდით, როგორც ადრე მიხდიდა ხოლმე, მაგრამ მიუტან იქაც და გულსაბნევებს კიდე სხვა მაღაზიაში, იმიტომ რომ იქ სადაც თვითონ არის ის მე პატრონე, ვიტრინა არა აქვს, თორე რო იყოს იქვე მიმიტანდი და ადგილიც უკეთესია. მოკლედ ესე გადავწყვიტე, რომ წავალ და გამოვიტან იმ ნამუშევრებს და გადავიტან სხვა მაღაზიაში. ხო და შემოდგომაც რომ მოდის, ახლა უფრო აქტიური იქნება ეს ყველაფერი, ეს გამოფენები რაღაცა და მოკლედ უნდა ვიზრუნო ამაზეც ცალკე ყველაფერ დანარჩენთან ერთად.
აი ესე ამდენი საფიქრალი და მარტო მიწევს ყველაფერი ამის გაკეთება, დამლაპარაკებელიც კი არავინ არ მყავს ისეთი როგორ ვინმე, აი რაღაცა მანუგეშოს გვერდში რაღაცა მითხრას, რომ აი ესე აი ესე ჯობია, რჩევასაც ვერ მოგცემს, აი სიტყვაზე, აი ადრე მქონდა ამათ რო ვიყავი, ანუ რო გამცივდი რაღაცა გრიპი შემოხდა თუ რაღაცა და საკუთარი თავისთვისაც რომ დაგავიწყდება, რომ რა წამალი უნდა დალიო და ვინ გეტყვის ბავშვი, ბავშვი ვერ გეტყვის, ხო? ყველა თავის საქმეშია ჩაფლული. დედასაც არ ეცალა, ვანდასაც არ ეცალა, ჩემდასაც. Ну, მოკლედ, ყველა თავის ცხოვრება აქვს და არც ვაწუხებ ხოლმე, მე თვითონაც არ ვარ ის ადამიანია, ვინმე შევაწუხო ხოლმე, თუ ახლა ძალიან ისეთი რამე არ არის, ხო? და ესე ვითმენდი, ვითმენდი, ჩემი მეებით რაღაცა მეთოდებით რაღაცა და მოკლედ, აი ესეა მარტო ხელა დედის ცხოვრება. და სოციალურზე კიდე რაც შეეხება სოციალურს, ესეთ ბავშვს ეკუთვნის, აი მე ძალიან მიყვრის, რომ ბავშვს რატომ მოუხსნეს დახმარება. აი ეს იყო ჩემთვის შოკი, იმიტომ რომ როცა ბავშვს მამის გვარი აქვს და мама, ასე თუ ისე ალიმენტს უხდის თუ რაღაცა, ხო? ეს სხვა საკითხია და განიხილება ეს და ну, ასე თუ ისე მათაც კი აქვს დახმარება არამც თუ მარტო ხელა დედის შვილს რა და წარმოიდგინეთ, ეხლა სოსო არღებულობს არაფერს, ну, мама მისხო საერთოდ არ ახსოვს, არ ახსოვს რა. არანაირი შვილი არ აქვს დაბადებიდან, ვითომ არც არსებობს, აი ესე ცხოვრობს თავის ცხოვრებით, ძალიან კმაყოფილია, დარწმუნებული ვარ, ძალიან ბედნიერია და სინდისის ქენჯნაც არ აქვს, რას ვიზამთ, ესეა. საქმეზე ესე მტკიცდება, ყოველ შემთხვევაში ესე ჩანს. ხო და ну, მოკლედ ძალიან მიყვირს, რომ რა ვიცი, ფიქრობ, რომ კიდე შევიტანო. აი ის არგუმენტად ის მომიყვანეს, რომ დენის ფული მოგდის, რომ დიდი ხარ. სამთავში დენის ფული მომივა, როცა არ ამა გაზი. გამათბობელის ჩართვა ხომ ჭირდებოდა, ხო? მოკლედ, აი ესეთი რამეა. კარგით, აბა, ვიწუწუნე, ვიჯუჯუნე, მაგრამ ეს არის მარტო ხელა დედის ცხოვრება. სხვა, ახლა როგორ შეიძლება ჩვენ ქვეყანაში ვთქვა, რომ მარტო ხელა დედა კარგად ცხოვრობ დამოუკიდებლად. როცა ყავს ვიღაცა, ხო? შეიძლება კარგად იცხოვროს. მაგრამ როცა არ ყავს, აი ესე ცხოვრობ, როგორც მე ვცხოვრობ. მოკლედ, ესეთი ამბებია. კარგით, აბა, დროებით და გაკოცეთ.